ავიტამინოზი ფრინველებში სიმპტომები და მკურნალობა. დავადება ვითარდება ევიტამინის საკვებთან არასაკმარისი მოხვედრის დროს და გვხვდება ყველა სახეობის ფრინველში. ევიტამინის ძირითად წყაროდ ითვლება მწვანე საკვები. ამ ვიტამინის უკმარისობის დროს ფრინველის ორგანიზმში ირღვევა ჟანგვა აღდგენითი პროცესები, ქვეითდება კვერცხუჯრედის განაყოფიერება და სპერმატოზოიდების აქტივობა. ვითარდება ემბრიონებისა და მოზარდეულის დაავადება სიცოცხლის პირველ დღეებში, რბილდება და დეგენერირდება თავის ტვინი. სიმპტომები: მოზარდეულში ე ავიტამინოზი მშხვდება ენცეფალომალაციის, კუნთოვანი სისუსტისა და კუჭ-ნაწლავების ტრაქტის დაზიანების სიმპტომებით. იხვის ჭუჭულები ჩვეულებრივ ავადდებიან 2-3 კვირის ასაკში. აღინიშნება სისუსტე, კიდურების პარეზი, კრუნჩხვითი ძიგ-ძიგი. წიწილებში ენცეფალომალაცია აღინიშნება ხშირად 3-5 კვირის ასაკში და ხასიათდება მოდუნებულობით, ზოგადი სისუსტით, მადის დაკარგვით, თავის უკან გადაგდებით, წრიული მოძრაობებით, კუნთების კრუნჩხვითი შეკუმშვით. მკურნალობა: დაავადების პროფილაქტიკისა და მკურნალობისათვის ფრინველის ულოფაში შეაქვთ ევიტამინი მდიდარი საკვები, გაღებებული მარცვლეული, თივის ფქვილი, აგრეთვე ტოკოფეროლის პრეპარატები. მოზრდილი ქათმის სადღეღამისო მოთხოვნილება ევიტამინზე შეადგენს 0.3-0.5 მილიგრამს ერთ ფთაზე, მოზარდეულისა კი 0.3-0.5 მილიგრამს ერთ კილოგრამ საკვებზე. ტოკოფეროლის ნორმები წყლის ფრინველებისათვის რამდენჯერმე მაღალია და ძლიერ მერყეობს. ეს განპირობებულია ულუფის ხასიათით. მასში პროტეინისა და ცხიმების აწევა ადიდებს, ხოლო ნახშირწყლოვანი საკვების სიჭარბე ამცირებს მოთხოვნილებას.